მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კაჭო გეიმს და დაუბრუნდი ისევ YouTube-ზე რა. ვერ დავდებ ჯერია 5 ვიდეოს, იმიტომ რომ ვაკეთებდი მერჩის დიზაინებს, გავაკეთე ჭიქები, მაისურები, რავი, ჰუდები. კიდე გავაკეთე. ტელეფონის ქეისებიც გავაკეთე, გაჩვენებთ ხა დიზაინებს. მე მთლიანი ჩვენი მერჩი, ყველაფერი რაც აი ამდენი ჯდება, გამოჩნდება ეხლა ყველაფერი. ეს არის ჭიქები, ეს მაისურები და ყველაზე მაგარი. გამოვიდა ჩვენი ფეხსაცმელიც. White Threads-ის ფეხსაცმელი, რომელიც იქნება მარტო ჩემი და არ გავა გაყიდვაში, აუცილებლად არ გავა. იმიტომ რომ ბრენდი იქნება აუცილებლად Nike-ის და შეიძლება Nike-თან მთახმარო მოგვივიდეს რა. და Nike-თან ისეთი ბრენდია ეხლა, რომ ნახვითაც ვერ ნახავთ, ვერ დაველაპარაკებთ, რომ შეიძლება გავუშვათ გაყიდვაში თუ არა. და იქნება ეს მარტო ჩემი ფეხსაცმელი. აი ესეთი იქნება, აქ გამოჩნდება და მოვიდა უკვე ზამთარი. უკვე არის ნოემბერი. მალე მოვა უკვე ახალი წელი და ახალი წელი რომ მოვა, მაგარ ვლოგებს დავადებ. რა განვითარდებით და დეკემბრამდე ვითხოვ თუ ავედით 1000 გამომწერზე, გამოვა ყველაფერი აბსოლუტურად. ყველაფერი. 1000 გამომწერზე რო ავალთ, იმიტომ მინდა ეხლა 1000 გამომწერი, რომ 100 გამომწერზე ნახდათ ვერ გავხდებით რა ცნობილები და 100 გამომწერი რომ ეყოლება, 100 გამომწერზე არ ამგონია რომ ბევრი რაღაცა გაიყიდოს. იმიტომ რას წარმოადგენ ხა ეს 100 გამომწერი მყავს და უკვე მერც უშვებ. ანუ ჯერ ადრეა მერჩის გამოშვებამდე. 1000 გამომწერი რო ავალთ, მაშინ გამოუშვებ. დეკემბრამდე გონია ვართ, იმიტომ რომ წინა აკაუნტზე ორ თვეში თუ სამ თვეში სადაც ავიდით 500 გამომწერზე. და რავი, ჯერ ერთი კვირა არის, რაც დავიწყეთ YouTube-ი, უკვე ვართ 57 გამომწერზე და იმედია მალე ავალთ უკვე 1000 გამომწერზე. დღეს ვიდეოს ვერ დავდებ, იმიტომ რომ ვაკეთებდი მერჩის დიზაინებს სამწუხაროდ, მაგრამ აღიხარდებოდა ალბათობით მერჩის დიზაინებს რო ვაკეთებდი. ეხლა кейსიც მაქვს უკვე ჩემი, აი აქ გამოჩნდება. მაქვს ტელეფონი iPhone XR და მარტო iPhone XR-ის გავაკეთე ჯერჯერობით. ეს არის iPhone XR-ის кейსები, ჯერჯერობით აქვს ჩემ კლასელებსაც кейსები, იმიტომ რომ ვაკეთებდი უკვე და ერთი 6 კლასელს, ან 5 კლასელს უკვე აქ ჩვენი White Streets-ის кейსები. გამოვა ეს кейსები მარტო iPhone-ის ყველა მოდელზე, ანუ დაიწყება უკვე iPhone XR-დან. და XS-დან მე მგონი, XS და XR-დან დაიწყება, ანუ кейსები და გამოვა ძალიან მაგარი მაიკები. ანუ მე ხა გეტყვით რამდენი იქნება რაოდენობაში რა. ყველაფერი იქნება 10 ცალი, მე თუ მკითხავთ, თუნდ кейსებს გამოუშვებ ძალიან ბევრს, ერთი 30 ცალამდე მაინც გამოუშვებ кейსებს. ან უფრო მეტი, რა, кейსები გამოვა ყველაზე მეტი, მე მგონი და ჭიქები შეიძლება გამოვიდეს ყველაზე მეტი და ჰუდები გამოვა, ჰუდებიც 10 ცალი გამოვა და ის შესაძლოა რო გითხარით, მარტო ერთი გამოვა, ჩემს გამკუთვნილი რა, გამკუთვნილი რომ Nike-თან რომ პრობლემები არ დაგვიმართოს სამწუხაროდ, თორე რო შემიძლოს გაყიდვა, ჩვეულებრივად გავყიდავ. პროსტა ეს მერჩი მოითხოვს ძალიან დიდ რესურსებს და დამჭირდება ამისთვის ძალიან ბევრი ფული. ხო, იქ დამიჭირდება ერთი 1000 ლარამდე მაინც დამჭირდება, მაგრამ 1000 ლარი არაფერი არ არის. ჩვენ გვინდა ეხლა 1000 გამომწერი. და ამ ვიდეოზე, აი ამ ვიდეოზე ავიყვანოთ 50 ლაიქს ავიყვანოთ ეს ვიდეო. ეს ვიდეო ავიყვანოთ 50 ლაიქზე, ნახვები ძალიან ბევრი დაუგროვოთ, ნახვები გვინდა ყველაზე მაგრად. და 1000 გამომწერი მოვალ, ჩავთავთ მონეტიზაციას, საიდანაც შეგვიძლია ფული შოვნა და უფრო მაგრა განვითარდებით. ამიტომაც თქვენზეა დამოკიდებული, უნდა დაალაიქოთ ვიდეოები, აი ეს არის ლაიქი, ერთხელ რომ დააჭერთ, მეორედაც აღარ დააჭერთ, თორე წაიჩნდება ეგ ლაიქები რა. და გამოწერა არის მთავარი რა, 1000 გამოწერას რო ავალთ, უკვე მონეტიზაცია შეგვეცემა და ფულსაც ვიშოვით რა. და რავი, თქვენს იმედზე ვარ, ყველაფერს ვიზამ, ვიდეოებსაც დავდებ უკვე ხვალიდან, იმიტომ რომ ეს დღე მერცზე მუშაობდი და ეს პარასკევის შაბათი კვირა ვეღარ დავდე ვიდეოები და ხო ერთი რაღაც თქმა მინდა რა. ვიდეოს რო ვდებ, ეგრევე აქ ბევრი ლაიქები, ხო? და რო შევხედავ ერთი 3 საათში, ან 4 საათში, რამდენი ლაიქი აქვს ამ ვიდეოს. მოხდება სადაც ერთი ორი ლაიქი, მაგალითად ხო აქვს 15 ლაიქი. მე რომ მოვდივარ, მაგალითად აი მაქვს მე სამი არხი, ხო? სამი არხით რო დავალაიქო, ანუ ერთი მაქვს ვლოგების და ერთი პროსტაზე რა. პროსტაზე მაქვს გაკეთებული. მაგალითად, ერთხელ რო დავალაიქო, მე ანუ სამი არხით რო დავალაიქო, ლაიქები იშლება, სხვები სხვა ლაიქები. მაგალითად, დავიდე 15 ლაიქზე. ცოტა ხანში მოშევალ იქნება 5-ზე, 2-ზე და ეგრე რა. და დამიწერეთ კომენტარებში რისი ბრალია ეგ, რომ გამოვასწოროთ აუცილებლად რა და დაელოდეთ უკვე მერჩის გამოშვებას დეკემბერში, ძალიან მაგარი მერჩი იქნება და ვაფშე თოვლი როცა მოვა, ეხლა ნოემბერში წესს უნდა მოგვითოვოს და თოვლი როცა მოვა, ძალიან მაგარი ვლოგები გამოვა, აი უმაგრესი ვლოგები გამოვა. თოვლში გადავიღებთ ხოლმე ვაფშე ვლოგებს და ძალიან მაგარი იქნება, რავი რა. მართლა მაგარი იქნება. თქვენ აქტიურობაც დამოკიდებული, როგორი აქტიურებთ, როგორ განვითარდება მოვლენები და რა თქვენზეა დამოკიდებული, როგორ დაალაიქებთ ვიდეოებს და ასე შემდეგ. კაი, დავალოთ ეხლა 31 დეკემბერს. მანამდე თუ ავალთ 1000 გამომწერზე, იმედები არ გამიცვლოთ გეხვეწებით. 1000 გამომწერზე თუ ავალთ, გამოვა უმაგრესი მერჩი. აი უმაგრესი მერჩი. წესით 1 დეკემბრამდე თუ სისტემატიურად გავაგზავნეთ ვიდეოების დადება, უნდა მორჩეთ 30 დღეს. და 1 დეკემბერს დაიწყება უკვე წესით 125 დღიანი ეპიზოდები. კი, დაიწყება 1 დეკემბრისთვის. კი. წინა წელს როგორც მახსოვს, მე ვარ გორელი. გორში მოგვითოვა 27 ნოემბერს ძალიან მაგრად რა. და გადავიღე ვლოგი წინა არხზე, დავდე, მაგრამ სამწუხაროდ ეგ არხი წაიშალა, ვისაც ძველად მიყურებდით. 500 რაღაც გამომწერი რომ მყავდა, ეგ არხი წაიშალა, ძალიან ბევრი გამომწერები ყავდა და მაგარი აქტიურობა იყო, მაგრამ სამწუხაროდ წაიშალა, მაგრამ ეგ არა უშუალო, მაინც ახლა ახალი არხი აღვადგინეთ და აქ შევიდეროთ კაროჩე მაგრად რა. მოდი არ შევიდე ვიყოთ მეგობრებო. 50 ლაიქზე ავიდეთ 1000 გამომწერზე დეკემბრამდე, უჭველი ბიჭო, 31 დეკემბრამდე როგორ არ უნდა ავიდეთ 1000 გამომწერზე. ორ თვეში თუ ერთ თვეში ავიდეთ 5000 გამომწერზე. და 1000 რაღაა ბიჭო. აი ერთ subscribe და წყვეტ. რავი, რაღა გითხრათ მეტი. აი ეგრე ვქენით და ავალთ 1000 გამომწერზე უეჭველი რა. ეს ვიდეო ჩვენი მიზანია ვიყოთ ხა ეს ვიდეო 50 ლაიქზე. მეტი აქვს 50 ლაიქი, ცოტა მეც ვითხოვ, მაგრამ გავწუროთ. ჩვენ შეგვიძლია კაროჩე გავწუროთ 50 ლაიქი, ავიდეთ 1000 გამომწერზე და გავაკეთებთ ძალიან მაგარ მერჩს რა, უმაგრეს მერჩს. დავაით აბა, თქვენც გელოდებით 31 დეკემბრამდე.